წლის საუკეთესო მოხალისეებს ნომინაციაზე წელს შემოდგომაზე წარადგენენ. ჯილდო მეხუთე წელია უკვე ყოველწლიურად გაიცემა და ტრადიციული დაჯილდოების მიზანია ახალგაზრდული მოხალისეობის მხარდაჭერა, წახალისება და სამოქალაქო თვითშეგნების განვითარება. ცდილობენ მოხალისეობრივ პროცესებში განსაკუთრებით რეგიონის ახალგაზრდები გააქტიურონ. მოხალისეთა კონკურსი ერთგვარი მადლიერების გამოსახატად იმართება იმ მოქალაქეებისადმი, რომლებიც მთელი ქვეყნის მასშტაბით მოწყვლად ჯგუფებს, სოციალურად დაუცველ თუ სხვადასხვა საჭიროების მქონე ადამიანებს უანგაროდ ეხმარებიან ხოლმე. რამდენად მნიშვნელოვანია ჯანსაღი სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბების პროცესში მოხალისეთა ფაქტორი? ამ თემაზე გვინდა დღეს ვისაუბროთ სტუმრებთან ერთად. ანა კუპრავა, Helping Hand-ის მოხალისეთა ელჩი და წლის საუკეთესო მოხალისე, მარიამ ქეცბაი, ასევე საუკეთესო მოხალისეს ჯილდოს მფლობელი და ქალბატონი ნინო ბურდული, რომელიც არის ფსიქოლოგი. მოგესალმებით. გამარჯობა. მადლობას გიხდით სტუდიაში სტუმრობისთვის. მოგძანდით, გამარჯობა, მოგესალმებით. დარწმუნებული ვარ, დღეს ძალიან ბევრი ისეთ ისტორიას მოვისმენთ ჩვენს და ჩვენი მაყურებელით, რომელიც ალბათ ცხოვრებაში ყოველას ქონია შემთხვევა, რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა ქონია მოხალისეობრივ ფაქტორს, ხო? ამიტომაც ფიქრობ, უნდა დავიწყო ჯილდოს მფლობელებიდან. ანასგან დავიწყებთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ხა, რომელიც ძალიან პატარა ასაკში დაინტერესდა, ზოგადად რას ნიშნავდა ხო მოხალისეობა და რაც უფრო შედიხარ ამ კვლევის ძიების პროცესში, აღმოაჩენ, რომ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორს წარმოადგენს საბოლოო ჯამში უკვე შენ სამომავლო კარიერის ჩამოყალიბებაში და ასე შემდეგ. მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოპატიჟებისათვის. ეს ჩვენთვის დიდი პატივია, იმიტომ რომ გვაქვს სურვილი, რომ ის საქმიანობები, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ, გავუზიაროთ სხვებსაც და რა თქმა უნდა, მივცეთ მოტივაცია განსაკუთრებით ახალგაზრდებს, რომ ჩაერთონ და წვლილი შეიტანონ განვითარებაში. რაც შეეხება მოხალისეობას, მე დავიწყეთ 15 წლის ასაკში აქტიურად პანდემიის პერიოდში, როდესაც ასე ვთქვათ, ღირებულებები გადავაფასე და ვიფიქრე, რა შეიძლება და განმეხორციელებინა ისეთი, რომელიც ჩემი თავისუფალი დრო, რომელიც ძალიან ბევრი გამოჩნდა პანდემიის პერიოდში, შემეძლო უფრო კარგად გამომეყენებინა. და ამ დროს აღმოვაჩინე ორგანიზაცია Helping Hand, სადაც დავიწყე მოხალისეობა აქტიურად. მაშინ ვიყავით ჩართული UNICEF-ის მიერ დაფინანსებულ პროექტში, სადაც ვიყავით მოხალისეები პანდემიის საპასუხოდ, პანდემიისგან გამოწვეული. და კონკრეტულად რა გევალებოთ? ან მნიშვნელოვანი მოხალისეობა თავისთავად მოიცავს იმას, რომ ყოფილს აკეთებ უანკაროდ, ხო? მხოლოდ შენი სურვილი. შესაბამისად, ინტერესის სფეროებსაც ალბათ თავად ირჩევ, რისი კეთება გინდა. დიახ, ზუსტად ეს არის განსაკუთრებული Helping Hand-ში, როდესაც ვიწყებთ მოხალისეობას, შეგვიძლია განმეხორციელოთ ის საქმიანობა, რაც გსურს. შესაბამისად, იმ პერიოდში კონკრეტულად მე ვიყავი დაინტერესებული სოციალური სფეროს მიმართულებით და ვცდილობდი, რომ ის ადამიანები, ვისაც კონკრეტულად პანდემიის პერიოდში ძალიან გაუჭირდა და დასჭირდა ჩვენი დახმარება, მათ დავხმარებოდი. და ეს არ იყო მხოლოდ და მხოლოდ მატერიალური, რითიც განსაკუთრებული იყო ჩემი და ჩემი მეგობრების მიერ განხორციელებული საქმიანობები, არამედ ასევე დავდიოდით ხოლმე, მაგალითად მე დავდიოდი ჩემი გიტარით და თქვათ მატერიალური რესურსების მიტანასთან ერთად, შემდგომ მათთან გარკვეულ დროს ვატარებდით, უკრავდი გიტარაზე, მღეროდი, შეიძლება და კითხვა ან ლექსების კითხვა უყვარდათ ამ ადამიანებს და ინტერესების სფეროდან გამომდინარე უხამებდით ინტერესებს და ვიცნობდით ერთმანეთს. უნდა აღვნიშნოთ, რომ ანა ასევე არის ფლექსის წარმატებული კურსდამთავრებული. ამ პროგრამაზე ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე და ერთი წელი გაატარე ამერიკაში, ხო, დაბრუნდი და უკვე საერთაშორისო სტუდენტის სტატუსიც გაქვს და ამიტომ მინდა უფრო გავმახვილოთ ყურადღება. ვიცით, დასავლური განათლება რამდენად აპრიორიტეტებს მსგავს ჩართულობას, ხო? აი, შენ შემთხვევაში ეს თუ გახდა თქვა მთავარი მიზეზი, რომ შეგარჩიეს, რამდენად მნიშვნელოვანია სამომავლოდ, რომ გავლილი ქონდეს ეს ეტაპი? დიახ, აღსანიშნავია, რომ ყველა ვინც კი ცდილობს, რომ საზღვარგარეთ ჩააბაროს, აქვს იმის ხიბლი თუ რამდენად და იცის, რამდენად მნიშვნელოვანი არის მოხალისეობა და მოხალისეობრივი საქმიანობების განხორციელება და შესაბამისად, სწორედ ის, რომ ჩვენ Helping Hand-ში გვაქვს წლის მოხალისის ეროვნული ჯილდო, გვეხმარება, რომ თუნდაც ეს მცირედი წახალისება, რომელსაც მოხალისეები დამეთანხმებიან, არ მუშაობთ იმისთვის, რომ ჯილდო მივიღოთ, არამედ იმისთვის, რომ სიკეთე გავცეთ და სიკეთე მივიღოთ უკან. თუმცა ეს ეხმარება სააპლიკაციო პროცესებში და თუნდაც მე ფლექსის აპლიკაციაში მქონდა ზუსტად იმ საქმიანობებზე საუბარი, რომელიც დამეხმარა კარიერულ წინსვლაში,
ასევე წლის მოხალისის ჯილდოზეც ვისაუბრე და შემდგომ ეს ჯერ დამეხმარა რომ ერთი სასწავლო წელი ამერიკის შეერთებულ შტატებში განმეხორციელებინა და მე სწავლა, ხოლო შემდგომ უკვე ამჟამად ვარ საერთაშორისო სტუდენტი, სწავლობ იტალიაში, სრული დაფინანსები და სტიპენდიით და ზუსტად ის რომ მე ეს ყველაფერი დამიფინანს და ნამდვილად მოხალისეობის დამსახურება და იმ შესაძლებლობების რომელიც Helping Hand-მა მომცა და შემდგომ მე გამოვიდა. ხო, გადასარევი და რა არის საინტერესო, იცი როცა იქ ამერიკაში იმყოფებოდი და უშათან ახლა იტალიაში აგრძელებ ხო სწავლას. აი ამერიკაში თუ იყო ესეთი მოხალისეთა ჯგუფი და რომლებიც ესე ეხმარებოდნენ უანგაროთ ადამიანებს და რა შეხება ქონდა, თუ ქონდა ესე და თუ იყო? როშევა დაროთ ახსა მინდა ვთქვა რომ მე მაგალითად საქართველოში ჩემი კოლეგა მოხალისეებისგან თუნდაც აი მარიამთან ერთად როდესაც ვახორციელებდი საქმიანობებს ბევრად უფრო მეტი мотиваცია დავინახე და სრულიად განსხვავებული ემპათია ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამის ერთ-ერთი ფაქტორი არის სწორედ ის რომ იქ ეს კულტურა არის ცხოვრების წესი და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არსებობს და ვითარდება. თუმცა ახლა Helping Hand-ი და ზუსტად ის ორგანიზაციები, რომლებიც მოხალისეობრივად მუშაობენ, ახალგაზრდები ძალიან მოტივირებულები არიან და ხშირად სწორედ იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებიც თქვა რეგიონებში ცხოვრობენ, მაღალმთიან სოფლებში და ასე შემდგომ, მათთვის ხანდახან მოხალისეობა არის ერთ-ერთი ის ყველაზე ძლიერი შესაძლებლობა, რომელიც ახერხებენ რომ განვითარდნენ, იპოვონ შესაძლებლობები და დაუკავშირდნენ ახალგაზრდებს საქართველოს მასშტაბით. თუმცა ამერიკაში ეს უფრო იყო თვითონ საზოგადოებაში იმდენად ღრმა, რომ ცხოვრების წესად ითვლებოდა, კლუბები იყო, თუმცა იმ კლუბებს ჰქონდა ძალიან დიდი დაფინანსება, მაშინ როდესაც საქართველოში და ზუსტად ახლაც ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ რაღაც კუთხით უფრო მეტი მხარდაჭერა ვიგზნოთ სხვადასხვა სექტორისგან და დაფინანსება. თუ არა მხოლოდ სექტორისგან, მე არასოდეს არ დამავიწყდა, პირველად იყო ჩემ ცხოვრებაში შემოიჭრა თვალნათლივი ესე უანგარო დახმარება და ესეთი ადამიანების მიხმარება გაჭირებულ ადამიანებზე 13 ივნისს, თორსა ეს ტრაგედია დატრიალდა და მაშინ რომ გამოვიდა ამდენი უცხოვი ახალგაზრდები და ადამიანები, რომლებსაც შეეძლოთ ესე უანგაროდ გაეკეთებინათ სიკეთე. ეს ძალიან ისეთია მნიშვნელოვანი, ამ შემთხვევაში კითხვა არ მქონდა, უბრალოდ მე დავაფიქსირე ის რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მომენტი. პატვან პერიოდმაც განახა რომ ადამიანებს ეს სურვილი ბუნებრივად აქვთ რომ ყოველთვის რაღაცა გასცენეს დახმარება. საინტერესო მარიამის შემთხვევა. როგორ აღმოჩნდი მოხალისეთა კლუბში, როგორ დაინტერესდი? თავდაპირველად რაღაც ამას ახელს ვერ არქმევ, ხო ალბათ უფრო მოთხოვნილება ადამიანის უბრალოდ სურვილი რომ გასცეს ეს სიკეთე, რაც მის რესურსს არ აღემატება. კი, აი ივნისის ტრაგედია ვახსენეთ, ვახსენეთ პანდემია და ჩემ შემთხვევაში სწორედ პანდემია იყო ის მამოტივირებელი, რამაც მიბიძგა იმის კერო გამხდარიყავი მოხალისე, იმიტომ რომ ამ დროს რაღაცნაირი მართლაც საჭიროება გიჩნდება, რომ ეს შენი დრო და რესურსი რაც გაქვს, რაღაც შენზე უფრო დიდს მოახმარო. და სწორედ მაშინ COVID პანდემიის საპასუხოდ Helping Hand-მა ივნისესთან ერთად დაიწყო პროექტი, რომლის ფარგლებშიც ასე მეტი მოხალისე მთელი საქართველოს მასშტაბით აირჩა და მათ შორის ერთ-ერთი ვიყავი მე. პირველ რიგში ეს იყო ჩემი ყველაზე ერთ-ერთი დიდი პროექტი და მასშტაბური პროექტი და მადლიერი ვარ ყოველთვის Helping Hand-ის იმისთვის, რომ მომცა შანსი, იმიტომ რომ მე არ ვიცოდი რა იყო მოხალისეობა, მაგრამ მინდოდა ვყოფილიყავი ერთ-ერთი მათგანი და სწორედ ეს იყო მნიშვნელოვანი, რომ მათ ტრენინგების, გადამზადების საფუძველზე მოგცეს იმის შანსი, ანუ უბრალოდ კი არ გაგვიშვეს ასე რომ ვთქვათ, რომ წადითი მოხალისეობა, არამედ მოგცეს იმის ცოდნა და უნარი, ასე რომ ვთქვათ, რომ ეს მართლა პრაქტიკაში დაგვენერგა. და სწორედ მათი მცირე საგრანტო კონკურსის ფარგლებში, რომელიც იუნისეფმა გამოაცხადა, მე და ჩემმა მეგობარმა ასეთი გაიფერადი ცხოვრება პროექტი შექმნით, რომლის ფარგლებშიც მივსაფარ ბავშვებთან, ასე რომ ვთქვათ, ხელოვნებას ყენებდით Arts and Crafts იმისთვის, რომ მათთან ასე ვთქვათ კომუნიკაცია გქონოდა და ამ რაღაც ყოველდღიურობაში, რადგან COVID-ის გამო ჩაკეტილი იყვნენ ყოველთვის ერთ ადგილას, რაღაცა ცხოვრების ახალი ფერი მუხტი შეგვეტანა. საინტერესოა ალბათ ამ პროცესში საკუთარ თავში რაღაც სიახლებს პოულობ, ხო? რაღაც ზებნის პროცესს გავს თითქოს. აი თქვენ შემთხვევაში როგორ იყო მივსაფარი ბავშვები ახსენეთ, როგორც ვთქვი მათთან მუშაობდით. აი ყველაზე საინტერესო რა არის ხოლმე აი ამ მოხალისეობის პროცესში. საკუთარ თავს
საკუთარ ღირებულებების გადაფასებაზე ისაუბრანამ და მეც დავამატებდი, რომ პირველ რიგში აცნობიერებ რა უნარები გაქვს, რა უნარები არ გაქვს. უდგები, ასე რომ ვთქვათ, ყველანაირ ახალგაზრდას, ანუ იქ ხო არ არის ერთი ასაკობრივი ჯგუფის წარმომადგენელი, არამედ სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფის წარმომადგენელი იყო და თითოეულთან, ანუ ინდივიდუალურად გიწევდა მუშაობა, იმიტომ რომ ყველა სხვადასხვა ისტორია ჰქონდა და შენ ხვდები, რამდენად შეგიძლია, რომ ყველა ბავშვის, ასე რომ ვთქვათ, გადმოსახედიდან შეხედო ცხოვრებას და შენ რისი გაკეთება შეგიძლია იმისთვის, ანუ ცირედი წული თქვენ რომ შეცვალო ეს. ხო, ემპათიის გრძნობასთან მიდიოდა და ამ ქალბატონი ნინო ყველ ზუსტად გვეტყვის ეს ემპათიის გრძნობა რას იწვევს ადამიანში, რამდენად მნიშვნელოვანია, დიდი დოზით არსებობდეს ალბათ ჩვენში და ის რომ წარმატების გზაზე ყოველთან ხდება, რომ განსაკუთრებული ადგილი უკავია, ხო, ამას. სხვანაირად უბრალოდ შეუძლებელი ადამიანთან კომუნიკაციაც. როგორც ფსიქოლოგი ამ შემთხვევაში, აი მოხალისობის ცოტა ბოლშორიდან დავიწყებ და ვიტყვი, რომ როგორც კი ეს სანამ ამ ორგანიზაციას დაუმეგობრდებოდი და როცა გავიგე ამ ორგანიზაციის შესახებ, პირველი რაც გავიფიქრე, იყო ის, მქონდა სევდა და ვთქვი, რომ ეს არის ჩემი გამოტოვებული შესაძლებლობა. და მას შემდეგ ამ ორგანიზაციასთან უკვე დიდი ხნის მეგობრობა მაკავშირებს და ვცდილობის პროექტებში ვიყო აქტიურად ჩართული. და მინდა რომ ჩემი შვილი იყოს ამ პროექტში ჩართული უკვე, იმიტომ რომ ეს არის ერთის მხრივ რაც აღნიშნეს გოგონებმა, ხო, რამდენად ღირებულია გასცე და სხვა ადამიანი გააბედნიერო და მეორე ვინ ხარ შენ? ეგზისტენციალური კრიზისი, რომელიც ადამიანს ყოველთვის აქვს, ვინ ვარ მე, რა შემიძლია, სად ვდგავარ ამ სამყაროში, განსაკუთრებით კი მოზარდებს, რომელსაც უჭირთ საკუთარი თავის გამორკვევა, ეს არის საუკეთესო შესაძლებლობა ეკონტაქტონ ადამიანებს და ამ პროცესში აღმოაჩინონ საკუთარი თავი, მოირგონ როლი, რომელიც არის ბედნიერებასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ორმაგად ბედნიერი ადამიანი, როდესაც ვიღაცა შეუძლია მიენიჭოს სიკეთე. ხო, ეს ჰუმანური, ეს ალტრუისტული განცდები, რომელიც ძალიან სჭირდებათ მოზარდებს და ამასთან არის დაკავშირებული ეს მოხალისეობა. Мы ვფიქრობ, რომ ყველა მშობელი, რომელიც მოდის ჩემთან როგორც ფსიქოლოგთან კითხვით, ჩემ შვილს სჭირდება გამორკვევა საკუთარ თავში, ჩემ შვილს სჭირდება დახმარება, თუ ვინ არის ის, არ აქვს мотиваცია, არ აქვს თვითშეფასება და აბსოლუტურად აი ამ ყველა საჭიროებას პასუხობს ეს პროექტი, რომ მოძებნოს საკუთარი თავი, ირწმუნოს საკუთარი თავის, დამოტივიროს საკუთარი თავი და სხვა, ამ პროცესში გაიზარდოს და მათ შორის გააკეთოს პროფესიული არჩევანი, რაც ასევე ძალიან დიდი კრიზისია, ხო, არ ვიცი ვინ მინდა ვიყო 18 წლის ამ ვერ გასცა ამბაზე პასუხი. ეს არის საუკეთესო შესაძლებლობა მოახდინოს საკუთარი თავის იდენტიფიცირება და ამ პროცესში დაეხმაროს სხვასაც. თქვენ აი კრიზისი ახსენეთ, რომელიც იდეაში სხვადასხვა ასაკში დგება ხოლმე, ხო, ადამიანის ცხოვრებაში. უბრალოდ ძირითადად ეს ის ასაკია, გარდამავალი, როცა ცხოვრების ახალ ეტაპზე გადადიხარ. რამდენად შეიძლება მას პრევენციული სახე ჰქონდეს? ის ვინც ვთქვათ მოზარდობის ასაკში იქნება, ამ ხრივ აქტიურად დატვირთული იქნება, მსგავსი გამოცდილებები არის თუ არა ნაკლები შანსი იმისა, რომ ასეთი პერიოდი უფრო და უფრო გვიან დაუდგეს ან საერთოდ არ ქონდეს? ანუ არ გამწოვდეს ეს პროცესი, ალბათ უფრო ეს არის, ხო, ანუ თავის შეკითხვებს გასცეს პასუხი, ანუ სადღაც კი არ ეძებოს ამაზე პასუხი, ანუ თვითონ დაეკონტაქტოს ადამიანი ვინ არის, ვისთან კონტაქტში შედის, ხო, რატო იყო მაუგლი, იმიტომ რომ გლებთან იყო კონტაქტში, ხო? აი სადაც შევდივარ კონტაქტში, იქ პოულობ საკუთარ თავს, იქ აღმოვაჩენ საკუთარ თავს ახლებურად და ზუსტად ეს პროცესია მოხალისეობა, შეხვიდე შენგან განსხვავებულ სოციუმში, სხვადასხვა ფენებთან კონტაქტში და აღმოაჩინო საკუთარი თავი, საკუთარი ძლიერი მხარეები, შეიძლება თავის ძროზე არც ეფიქრა როდისმე რომ შეიძლებოდა იმ ადამიანებისთვის გარდა იმ მატერიალური სიკეთებისა რაღაცა მიეტანა, მაგრამ მაშინვე იგრძნო, ინტუიტურად იგრძნო საჭიროება, ხო? 14 წლის გოგონამ შეიძლება სულაც არა აქვს ის ფსიქოლოგიური განათლება, მაგრამ ინტუიტურად მიხვდა, რომ აქ უფრო მეტია საჭირო, ვიდრე უბრალოდ რაღაცა დაულაგოს სახლი. აი მეტია საჭირო, რომ გავიღო უფრო მეტი და ამით მივიღო სიამოვნება. ეს არ არის ცალუხრივი პროცესი. ანუ კარგი გოგო არ იმიტომ, რომ სხვას ვეხმარები, კი არა, მე როგორ ვეხმარებ, იმიტომ რომ როდესაც ერთი საფეხურიდან მეორე საფეხურზე ადამიანი გადაგყავს, ამ დროს მარტო მას არ ეხმარები, აუცილებლად ეხმარები საკუთარ თავს. გამოტოვებული პერიოდი ახსენეთ და ალბათ მე მგონი აი როგორც იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში და სხვა დასავლეთის ქვეყნებში ამას არ უნდა ჰქონდეს, ხო, ასაკი. რამდენად არის დაინტერესება უკვე აი ზრდასრული ადამიანების მხრიდან ცადონ ის რაც არ გაუკეთებიათ არასდროს?
იგივე თქვენ შემთხვევაში თუ ეს თუ ანაზღაურით ეს გამოდოვებული ასე. კი, კი, ვფიქრობ რომ ავანაზღაურე, იმიტომ რომ ამ ორგანიზაციასთან მეგობრობ, ჩართული ვარ მათ შორის საინფორმაციო კამპანიებში, თუ კი არის შესაძლებლობა რომ უფრო მეტ ადამიანს მივაწვდინოთ ხმა მოხალისეობრივ საწყისებზე და მის ღირებულებაზე და მნიშვნელობაზე. ყოველთვის თანამშრომლობ ამ ნაწილში ორგანიზაციასთან. ხო, თუმცა ორგანიზაციას სჭირდება მხარდაჭერა იმისთვის, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა იყოს დაინტერესებული ჩართული და ჩვენ რეგიონებზეც აუცილებლად ვისაუბრებთ. კვლავ ამისთვის საჭიროა დაფინანსება. საინტერესოა თქვენ მხოლოდ ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხარდაჭერის იმედად ხართ, როგორც ვიცი. რამდენად არის თვითონ ქვეყანაში იგივე სხვადასხვა უწყებების მხრიდან ამ თემით დაინტერესება და ანგარიშის ნომერია ახლა ეკრანზე. ეს არის დონაცია, დონაციისთვის ანგარიში და ვისაც აქვს სურვილი რომ გახდეს მეგობარი Helping Healthies და დაეხმაროს სხვა მოხალისეებს იმისთვის რომ ისინი უკვე შემდგომში სხვა მოქალაქეებს დაეხმარონ, შეუძლიათ რომ ანგარიშზე ჩაირიცხონ თანხა. ანა, ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და ზუსტად ეს არის ახლა საკითხი, რომელზეც ცოტა გული შეგტივა და იმედია რომ მოახერხებთ და კიდევ ერთხელ შევძლებთ. უკვე მეოთხე წელია რაც ეს წლის მოხალისის ჯილდო ხორციელდება და წელს არა შარშან უკვე მიიღო ეროვნული ჯილდოს სახე, რაც იმას გულისხმობს რომ ჩვენ ვაჯილდოვებთ არამხოლოდ მოხალისეებს, რომლებიც კონკრეტულად Helping Hands-ში იყვნენ, არამედ ნებისმიერი ორგანიზაციიდან, ვისაც აქვს სურვილი რომ გახდეს წლის მოხალისე, მას ეძლევა შესაძლებლობა რომ მიიღოს წლის მოხალისის ეროვნული ჯილდო. და შესაბამისად არ არის ეს კონკრეტულად Helping Hands-ის, არამედ ეს არის ეროვნული და შესაბამისად ვთვლით რომ უფრო უნდა იყოს ამის შესახებ თუნდაც ცნობიერება ამაღლებული. და რაც გულისხმობთ ამ კუთხით რომ ორ კატეგორიაში 18 წლამდე და 18 წელს ზემოთ მოხალისეები 6 სხვადასხვა სფეროში რომელიც წლების მიხედვით იცვლება, მაგალითად პანდემიის პერიოდში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სფერო იყო ჰიგიენა და ჯანმრთელობა, თუმცა ახლა ჯანსაღი ცხოვრების კუთხით და განათლების კუთხით და მოხალისეობის გავრცელების კუთხით და ასე შემდეგ მუშაობთ, რომ ამ სფეროში ჩართული მოხალისეები წავახალისოთ და გავცეთ წლის მოხალისის ეროვნული ჯილდო. სექტემბრიდან იწყება შერჩევა, ხო, იმ ნომინანტების, ვისაც უკვე შესაძლებლობა იქნება დეკემბერში მიიღოს ეს ჯილდო. როგორ უნდა მოხდეს თქვენთან დაკავშირება, უნდა გამოაგზავნოს თქვა აპლიკაცია იქნება შესავსები, თუ აი ტექნიკური დეტალებიც რომ გაგვაცნო. დიახ, დიახ. დონაციაზე ვიტყოდი, რომ ვისაც კი აქვს შესაძლებლობა და სურვილი, შეუძლიათ რომ ხარი დაგვიჭირონ, თუნდაც მცირედი რომ გაიღონ, ეს ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს და არა მარტო ჩვენთვის, უფრო მეტად იმ ახალგაზრდებისთვის, ვისაც აქვს სურვილი რომ გახდეს წლის მოხალისის ეროვნული ჯილდოს ყველი. რაც შეეხება დეტალებს, აპლიკაციების მიღება კონკრეტულად ხდება ნოემბერში, თუმცა წლის მოხალისის ეროვნული ჯილდოს ფლობელი ხდება მოხალისე, რომელიც მთელი წლის განმავლობაში იყო აქტიურად ჩართული სხვადასხვა მოხალისეობრივ შესაძლებლობაში. და 100 საათზე მეტი, ვისაც ექნება მოხალისეობრივი საქმიანობა შესრულებული, ამ მოხალისეს ეძლევა დამადასტურებელი ცნობა იმისა, რომ არის აქტიური ახალგაზრდა საკუთარ ქვეყანაში და ცვლილების მონაწილე. რაც შეეხება იმ განსაკუთრებულ ახალ მოხალისეებს, რომლებიც ჩვენც ვიყავით და კიდევ ბევრი ახალგაზრდა სხვადასხვა რეგიონიდან. ჩვენ თქვენ 100 საათზე მეტი იყავით მოხალისეებს, 17 საათი ახლა. დიახ. მე ძალიან ბევრი საათი მქონდა და ეს იზრდება, იზრდება და იზრდება და იმდენად რომ წელს უკვე ჩვენს პლატფორმაზე დარეგისტრირებული არის 5010 მოხალისე. მაშინ როდესაც პირველად როდესაც ორგანიზაცია შეიქმნა, განმარტება არისოდნენ ახალგაზრდებმა მოხალისეობის. დღეს პირიქით უერთდებიან Helping Hands იმ მოტივაციით, რომ საკუთარ ქვეყანას ბევრი რამ გაუკეთონ, თავადაც განვითარდნენ, მე ჩემი თავი ნამდვილად ვიპოვე მოხალისეობით და რაც კი ჩემი პირადი გამარჯვება და წინსვლა ხორცელდება, ყოველთვის მოხალისეობას უკავშირდება. კონკრეტულად შეგიძლიათ აგვიხსნათ აი ეს კავშირი, რომელზეც ახლა ამსჯელობთ თქვენ თვითონ. ძალიან კარგად ისაუბრა ქალოთმა ნინომაც, ფსიქოლოგმაც, ხო, ჩვენ ყოველას გაგვააზრებინა ის, რომ ერთია რას უკეთებს ხვას, როგორ უკეთებ მე ამას, ხო, უანგარო საწყისებზე და მეორე თემა არის რა ტრანსფორმირდება შენში. არ მინდა გამოგვჩეს რა გამოცდილებას ვიღებთ ასეთ დროს, ხო? პირველ რიგში რა უნდა გავიაზროთ, რომ მოწყვა ჯგუფებზე ზრუნვის დროს ჯერ ისეთი მოხალისეს ეძლევა საშუალება, რომ ყოველდღიურად პრაქტიკულად სრულიად ახალი ადამიანი გაიცნოს. შეძლოს უცხო ადამიანთან კომუნიკაციის დამყარება,
შეძლოს გამოკითხოს მისი პრობლემები, რომ შესაბამისად შეძლოს მოხალისებრივ საწყისებზე მისი დახმარება, ხო? აი ინფორმაციის მოპოვება და ვთქვათ, საჭირო ზომების მიღება, გადაწყვეტილებების მიღებაც ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება ამხრივ. თქვენ ახსენეთ, რომ ამერიკაში და ჩვენ ეს გვსმენია, იმიტომ რომ მოხალისებს არაერთხელ ეთმობათ ჩვენს ეთერში დრო, ცხოვრების წესა და აქვთ ქცეული მოხალისეობა. კლუბებიაო შექმნილი დიდი დაფინანსებებით, ხო? დაფინანსება რაში ჭირდება კლუბს? ჭირდება იმიტომ, რომ მოხალისე კი უანგაროთ მუშაოს, მაგრამ რაც უნდა გაუკეთოს, თქვა მატერიალური სიკეთეები თუ არის ეს, ან იგივე სატრანსპორტო ხარჯები პროექტმა უნდა შეძლოს და დაფინანსება უნდა შეძლოს აიღოს. ამიტომ ჭირდებათ მოხალისეებს რასაკვირველია ამ აქტივობებისთვის თანხა. თუ შეიძლება გაიხსენოთ კონკრეტული მაგალითები. აი, ცხოვრების წესად რომ აქვთ ქცეული დასავლეთში მოხალისეობა, თანაც რაღაცა ისეთი სიღრმის წლებიდან, ხო? აი, ძირითადად რა ტიპის სამუშაოებს აკეთებენ და წევენ, იმიტომ რომ არ მინდა შემოვიფარგოთ მხოლოდ პანდემიაში თქვენი მოხალისეობრივი აქტივობები არ მინდა დასახელდეს დღეს ამ გადაცემაში. დიახ, როგორც მივხვდი ამერიკულ კულტურაზე ვისაუბრებ და მაშინ მე როგორც აქტიური მოხალისე საქართველოსთან წასული გადავწყვიტე რომ ჩართულიყავი იქაურ კლუბებში და რაც მახსოვს ძალიან სახალისო ტიპის აქტივობები იყო და ვინაიდან კი აი მაგალითად როდესაც ქონდა საღდგომო პერიოდი ქონდა ესეთი აქტივობა რომ ის საღდგომო კვერცხები, რომელიც იქ სრულიად განსხვავებულად არის და არის ფერადი და ამ კვერცხებში თვითონ ფორმებში დებენ ხოლმე სხვადასხვა ტკბილეულს. სწორედ ასეთი კვერცხები შევაგროვეთ, ჩვენ გადავანაწილეთ და ეს იყო სრულიად დაფინანსებული, დონაციები მოდიოდა ოჯახებიდან, იმიტომ რომ მე სადაც ცხოვრობდი იყო ძალიან მაღალგანვითარებული გარემო და სწორედ ამ მაღალგანვითარებულ გარემოში თვითონ ოჯახები ძალიან დიდ დონაციას გასცემდნენ იმისთვის, რომ ელემენტარული ჩვენ არანაირი ფინანსური თვითონ მოხალისებს ადამიანებს არ გაგვეყო არანაირი ფინანსური ბოდიში შეგაწყვეტილებ, მაგრამ ძალიან მინდა განვარცოთ ეს თემა. ჩვენ ვიცით, რომ განვითარებულ ქვეყნებში შემოსავლების ну я წესა და აქვთ მართლა ქცეული შემოსავლების რაღაც ცირე პროცენტი, მაგრამ აუცილებლად ყოველთვიურად მიდის ქველმოქმედებაში და ეს ქველმოქმედება ძალიან ხშირად სწორედ მოხალისეობრივ პროექტებსაც მოიცავს, ხო? ამიტომ არის ამონათებული ჩვენს ეკრანზე ახლა ეს ანგარიში, რომელიც ყველა თქვენგანს გაძლევთ მოწყვა ჯგუფებზე ზრუნვა შეძლოთ ფინანსურად, თუმცა ფიზიკური აქტივობა მოეთხოვებათ სწორედ მოხალისეებს, უკვე 5000-ზე მეტი რო არის თურმე დარეგისტრირებული თქვენს ორგანიზაციაში. თუ შეიძლება რომ გავაგრძელოთ კონკრეტულად რა აქტივობები ხორციელდებოდა? დიახ, და შემდგომ უკვე ეს ტკბილეული დატვირთული კვერცხები სხვადასხვა მიუსაფარ ბავშვებთან, სხვადასხვა ოჯახებთან, რომელთაც შედარებით მცირე ბიუჯეტური შემოსავალი ჰქონდათ, მათთან მიქონდა და სწორედ ესეთი ტიპის აქტივობები ჰქონდა განხორციელებული, ეს კონკრეტული საღდგომო, რაც მახსენდება, და საღდგომო მეორე, რომელიც მე ასევე ვიყავი ეკლესიაშიც მოხალისეობრივად ჩართული, იქ მახსოვს რომ როდესაც სასწაულო წელი იწყებოდა, მაშინ მე მივიღე მონაწილეობა, ისევ და ისევ უბრალოდ არანაირი ფინანსური მე პირადად არ განმიღია, რომელიც საქართველოსთან ცოტა განსხვავებული არის. ჩავალაგე თქვათ ჩანთებში საკანცელარიო ნივთები, წიგნები, რვეულები და სწორედ ეს გავეცით შემდგომ უკვე იმ ოჯახებთან, ვისაც ჭირდებოდა ჩვენი მხარდაჭერა. და რომ შევადაროთ საქართველოში ჩვენ როდესაც ვახორციელებს გავსი ტიპის აქტივობებს, პირადად მე გავცემ ჩემს რესურსებს და ეს ჩემი ოჯახი გასცემს, რაც მსგავსი არის, თუმცა ოდნავ განსხვავებული, თქვათ იმ ნივთებს, რომელსაც მე ვეღარ გამოვიყენებ, ამას მე გავცემ და ყოველთვის ჩემს ოჯახში, მიუხედავად იმისა, რომ ესე როგორც მოხალისე მუშაობა აქტივობები დავიწყე 15 წლის ასაკში, დაბადებიდან იყო, რომ როდესაც რაღაცა მე აღარ მინდოდა, არსებობდნენ ადამიანები, რომელთაც ის ბევრად უფრო მეტად დასჭირდებოდა და ამიტომ დედა ჩემი სახლში არაფერს არ გააჩერებდა, მეორე წუთში ის ნივთი აღარ იყო. ეს ბუნებრივი მოთხოვნილება, რაზეც საუბრობდით, რომ ამას რას დავარქმევთ უკვე სხვადასხვა ეტაპ
ეტაპზე, ალბათ გარემოდან გამომდინარე უფრო ნათელი ხდება ხოლმე. თუმცა მოთხოვნილება მე მგონია რომ ყველა ადამიანშია მინიმალურად მაინც რომ ყოველთვის გასცეს. თუმცა ამისგან რამხელა სარგებელს ვიღებთ, ამაზე უკვე ქალბატონმა ძალიან კარგად ისაუბრა და ყოველს ქონია ალბათ გამოცდილება, რომ როდესაც მუხალისეობა მის ცხოვრებაში გადამწყვეტი მნიშვნელობა თუ არა რაღაც დასამახსოვრებელი მომენტი შექმნა. ხო, თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც აი ყოველდღიურად ქუჩაში სხვადასხვა ადამიანს ეხმარებიან, ან ვიცით ძალიან ბევრი თქვა საზღვაო შემთხვევა, როცა აი რაღაც ადამიანს გადაარჩე. ესეც რაღაც მუხალისეობასთან შეიძლება დავაკავშიროთ, ხო? ხო, აი ხო, მე ვიხელთებ დროს და დორახან ამ კარგ თემაზე გვაქვს საუბარი. ზოგადად მოხალისეობა არის ადამიანი ადამიანს რო ეხმარება უანგაროდ. და მე მოყვები ახ ვეძებ უბრალოდ ადამიანს, რომელიც მე დამეხმარა ძალიან გაჭირვებაში, ერთ-ერთ ძალიან ჩემთვის კონკრეტულად გაჭირვების პერიოდში, როდესაც 2008-ში ომი იყო და 23 აგვისტოს გაიხსნა გზა რაჭიდან ჩვენ შეგვეძვა, ანუ გორის გზა გაიხსნა და ჩვენ შეგვეძვა უკვე დაუბრუნებულიყავით დედაქალაქში, თელ ჩემი ოჯახით, დედა ჩემი, ჩემი მეუღლე, ბავშვები, ყველანი ამ მანქანაში ვცხედავთ და შაორის ტერიტორიაზე მე გადავარდი მანქანიდან, მანქანით. ანუ გადავიჩეხეთ, ანუ გზას გავცდით და გადავარდით და რაღაცა პატარა აი ხისტოტმა ესე შეგვაჩერა. და მე უცებ ამობობდი ამ მანქანიდან, ამოვედი ესე ზემოთ და გზატკეცილზე დავიწყე ხელების ქნევა, რომ ვიღაცამ დამეხმაროს, ვინმე მიშველოს, იმიტომ რომ იცი რა, კი ყველანი კარგად ვიყავთ, მაგრამ მანქანა გადავარდნილი რაღაცა და დაძაბული ომი, რაღაცა და ამ დროს მე დავინახე, როცა როგორ ჩერდება დიდი მანქანა, მოზრდილი მანქანა იყო, მეუღლე ყავდა ამბიც ფეხმძიმედ მაშინ, მე თქვენ გეძებთ და ეს ბიჭი გადმოვიდა მანქანიდან, აი არც დაბნეულა, არა, თუმცა ჩვენ შეგვატყო ძალიან დაბნეულობა იქდა, ჩემი ნერვიულობდა, ჩემი მეუღლე, ბავშვები, პატარები რაღაცა და ჩააბა ეს მანქანა, ჩააბა ჩემი მანქანა და ამოგვიყვანა ესე და ისე წავიდა, რომ მე მისთვის წესიერად მადლობაც არ გადამიხდია, არც სახელი მიკითხავს მე თქვენთვის და თუ არ ვიცი რა სხვა ფორმატში გადავდივარ ალბათ ჩემი ამ მოთხრობით, მაგრამ თუ მიყურებთ, ან ვინმე იცით ეს ისტორია, რომ ის ეს ვიღაცა დაეხმარა და რაღაცა, იქნებ მომწეროთ, იქნებ დამელაპარაკოთ, იქნებ და ადამიანურად გითხრათ დიდი მადლობა, იმიტომ რომ თქვენ ნამდვილად სიკეთე გააკეთეთ და თქვენ ნამდვილად დამეხმარეთ მე მაშინ. და აი ესე, როცა უანგაროთ ადამიანები ადამიანებს ეხმარებენ, რა ვიცი, ყველაზე ძვირფასად მიმაჩნია მე დღეს ცხოვრებაში. ყველაზე მნიშვნელოვნად გამოხატავენ ისინი სიყვარულს და დახმარებას და ადამიანურ გზნობებს. მე ესე ვფიქრობ. და რამდენი ადამიანი შეცხოვრება შეიძლება შეიცვალა საქართველოში? ხა ჩვენ მეც დიდი ხანია საჭესთან მზივარ და არ მახსენდება კაცი თუ მამაკაცი, რომელსაც გადაყენებული ყავს მანქანა, რაც არ უნდა მეჩქარებოდეს და მიდიოდე და სხვაც ასე იქცევა, უბრალოდ მინდა შევახსენო და გავააზრები და ყველას. არ არსებობს ხელი, რომც არაწიო, მაინც მოგაქცევს ვიღაცა ყურადღებას და კითხავს რამე გიჭირს, რამე შემიძლია გავაკეთო შენთვის. ეს ზუსტად ვიცი, რომ ყველგან არ ხდება. ამისი სურვილი აშკარად ბევრს ამოძრავებს ჩვენს ქვეყანაში. კი, ეს ნამდვილად ასეა. და ბოლო კითხვით უნდა შემოვიფარგლოთ ალბათ ლიზა, ხო, უკვე რომ ჩვენი საუბარი. ხო, ნამდვილად, თქვენი სამომავლო გეგმები გვაინტერესებს, რამდენად აქტიურად აპირებთ ჩართულობას რეგიონების მხრიდან, ახალგაზრდების მიღებას. დიახ, კონკრეტულად Helping Hand-ში ჩვენ მუშაობთ არა მხოლოდ ქალაქში მცხოვრებ ახალგაზრდებთან, არამედ მთელ საქართველოსთან. მყავს რეგიონები, რომლებიც ძალიან აქტიურები არიან, შეიძლება ცოტა ოდნავ პასიური რეგიონებიც მყავს, თუმცა ეს საქმიანობები, რომელსაც ვახორციელებთ, არის ყველასთვის. უკლებლივ პლატფორმაზე ყველა შეუძლია რომ დარეგისტრირდეს, რომელიც არის youthvolunteering.gg. იქ უნდა ატვირთონ განხორციელებული საქმიანობები და ჩვენ ვეხმარებით ახალგაზრდებს ტრენინგულ გადამზადებაში იმ შესახებ, რომ გაიგონ უფრო მეტი რა არის მოხალისეობა, როგორი ტიპის საქმიანობების განხორციელება შეუძლიათ. ასევე მე როგორც მოხალისე ელჩი ვეხმარები მოხალისე კოორდინატორებს და ეს კოორდინატორები არიან მთელი საქართველოს მასშტაბით და ეხმარებიან მოხალისეებს სხვადასხვა რეგიონებში. ამ უკეთ განავითარო საკუთარი საქმიანობა. და ალბათ რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვანია. როდესაც ბევრ რესურსებს ვიცით, რომ მათ არა აქვთ ესე
ხელმისაწვდომო მარტივად. Ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით დღეს ჩვენი სტუმრები. ანა კუპრავა, Helping Hands-ის მოხალისე და ელჩი და წლის საუკეთესო მოხალისე ჯილდოს მფლობელი, ასევე ამ ჯილდოს მფლობელი მარიამ ქეცბერი და ფსიქოლოგი ნინო ბუაძე გვსტუმრობდნენ დღეს. დიდი მადლობა.